ანა ნაცვლიშვილს მინდა დაუსვა შეკითხვა. გვაქვს ორი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. ერთი ეს არის ქვეყნის შიგნით პროტესტი და ვხედავთ, რომ ეს რეალურად არის ღელვარება იმის გამო, რომ ქვეყნის არ მარტო რუსულ კანონზეა ლაპარაკი, თითოეული მათგანი ამბობს ხოლმე პირად საუბრებშიც და ინტერვიუებშიც, რომ ქვეყნის დამოუკიდებლობას ეხება საქმე. და მეორე მხრივ ეს არის ჩვენი დასავლელი პარტნიორების სრული მხარდაჭერა და ამასთანავე სრული წინააღმდეგობა ქართული ოცნების მიმართ. როგორ შეიძლება აი ამ ორმა დიდმა კომპონენტმა ისე იმოქმედოს, რომ ხელისუფლებას ჩამოცილდეს ივანიშვილი, არ ვიცი, ოქტომბერში ალბათ, როდესაც არის დანიშნული არჩევნები და თან ეს კანონიც ვერ გავიდეს? მოგესალმებით, მიმესალმები აუდიტორიას, ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად, ვახო, აქ აღარ არის უკვე საუბარი ერთ კონკრეტულ თუნდაც ძალიან ცუდ და მავნებლურ კანონზე. დიახ, ეს არის საკუთრო გადატრიალება. ქართულ ოცნებას დღეს არ ყოფნის პარლამენტში ხმები, რომ შეცვალოს 78 მუხლი, სადაც ძალიან კაფიოდ წერია, რომ ჩვენი ქვეყნის კურსი საგარეო არის ევროატლანტიკური კურსი. ამიტომ ეს კანონი, რის მისაღებადაც მათ სამწუხაროდ ხმები ყოფნით, რეალურად სწორედ კონსტიტუციის ამ ჩანაწერს ცვლის დე-ფაქტო. და თუ ხელისუფლებაში დარჩებიან მეოთხე ვადით, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ კონსტიტუციასაც შეცვლიან. ამიტომ არის ის მღელვარება, რაც არის თბილისის და ქუთაისის და ბათუმის და სხვა ქალაქების ქუჩებში, იმიტომ რომ მოქალაქეები ძალიან ზუსტად ხვდებიან, რას აფუჭებს ახლა ხელისუფლება. და ასევე ძალიან ზუსტად ხვდებიან, რომ რამდენჯერაც არ უნდა გამოიყენონ თავიანთ პარტიულ მესიჯბოქსში სიტყვა სუვერენიტეტი და დამოუკიდებელი გადაწყვეტილებები, სინამდვილეში ქართული ოცნება თვითონაც კი არ იღებს ამ გადაწყვეტილებებს. ეს არის კრემლში დაწერილი სცენარი, რომელსაც ისინი ასრულებენ. რა ხდება ახლა რეალურად ჩვენს თავს, ხო? ამ კანონის მიღების შემთხვევაში მოკლედ შევეცდები კიდევ ერთხელ თქვა, რა რეალობის წინაშე დააყენებენ ისინი ქვეყანას. აქ არ არის საუბარი მხოლოდ იმაზე, რომ ევროკავშირი გადახედავს ურთიერთობებს და არა თუ წინ ვერ წავალთ, მოლაპარაკებებს ვერ დავიწყებთ და რეალურად წევრობისკენ ნაბიჯს ვერ გადავდგამთ, რაც მიღწეული გვაქვს, ისიც დარტყმის ქვეშ არის და ისიც შეიძლება დავკარგოთ. აქ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რა მოუვა ჩვენს სტრატეგიულ ურთიერთობებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელიც უკვე მერამდენე განცხადებას აკეთებს ძალიან ღია ტექსტით და ასევე აკეთებს ძალიან ღია ტექსტით მინიშნებას სანქციებზე, რომელთან დაკავშირებითაც სახელმწიფო ძალება გააკეთებს რეაგირება, იქნება ეს მოსამართლეებთან მიმართებაში თუ რუსეთის აგენტობაში მხილებულ ფარცხალადესთან მიმართებაში და ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს, ანუ ხელს აფარებს სანქცირებულ ადამიანებს. ეს არ არის გასაკვირი, ხო? ან პირდაპირ ამბობენ. არა, გასაკვირი არ არის, მასშტაბი მინდა ვაჩვენო პრობლემა. აი პირდაპირ ამბობენ, რომ უარს ვეუბნებით დასავლ. არაფერს არ მალავენ უკვე. ეს არ არის საერთო ჩეფუთული, ხო? აი მანამდე უკრაინაში ფართომასშტაბიანი ომის დაწყებამდე ისინი ამას აკეთებდნენ, აი ლავირებდნენ, ცდილობდნენ რომ რაღაცნაირად შეეფუთათ. ეს დამთავრდა 2022 წლის 24 თებერვლის შემდეგ და ახლა აი გამძაფრებით კრიტიკით და ახლა მოведით აქამდე. და როდესაც ჩვენ უკვე ზუსტად ვიცით რომ რუსეთთან გვაქვს საქმე, ზუსტად ვიცით ეს, ამერიკის შეერთებული შტატების ევროკავშირის განცხადება მათთვის სულ ერთია. ახლა სხვა ამოცანა არ არის. რატომ? აი ხო ფაქტია, რომ ივანიშვილი გამოვიდა, თქვა რომ მე ისედაც სანქცირებული ვარო, ხო ფაქტია, რომ უახლოვდება კიდევ რეალური სანქციები და ის კურს არათუ ცვლის, არამედ კიდევ უფრო აძლიერებს რუსეთისკენ მიმავალ კურსს. ანუ მას არჩევანი გაკეთებული აქვს და რუსეთთან გვაქვს საქმე რეალურად. კი, მას შესაძლო არჩევანი გაკეთებული აქვს, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც მას სჭირდება პულტებთან ამ გადაწყვეტილებების გასაფორმებლად, აქვთ დიდი სურვილი საბოლოოდ. რა გაძლევთ ამის იმედს? ძალიან საინტერესო, მაინტერესებს. არა, ძალიან პრაგმატული ფაქტი არის ის, რომ ამ დეპუტატების არც თუ მცირე ნაწილს აქვს სრული გაცვლა იმაზე, რომ აქ მოპარული ფულით სწავლენ და დასავლეთში იცხოვრებენ ბედნიერად, იმიტომ რომ ოჯახის წევრები ყავს, რომლებთაც ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეობა აქვთ მაგალითად და ევროპის ქვეყნების, ხომ? ამიტომ ამ ადამიანებისთვის ეს იქნება სანქცირება, ეს იქნება მოგზაურობაზე შეზღუდვა თუ ასე შემდეგ, სულ ერთი ნამდვილად არ არის და ეს ეტყობა მათ სახეებს. მაგრამ ახლა თავარი ამბავი რა არის, იცით, მათ დამწუხრებაზე ნაკლებად ხელავთ.
რეალურად მე არ მინდა ზედმეტი დრამატიზირება, ისედაც მძიმე არის მდგომარეობა, მაგრამ სახელმწიფო დგას კატასტროფის წინაშე, იმიტომ რომ თუ ჩვენ დავკარგავთ ურთიერთობების იმ ხარისხს, რომელსაც მივაღწიეთ ევროკავშირთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო დაკარგავს სტაბილურობის პოლიტიკურ, დიპლომატიურ და ფინანსურ გარანტიებს. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის ძირითადი მხარდამჭერები, როგორც უმნიშვნელოვანესი პარტნიორები საერთაშორისო ასპარეზზე, გამოგვეცლება ხელიდან. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყანაში ჯერ ისედაც რა არის, დაიკარგება ასობით თუ არა ათასობით სამუშაო ადგილი და ეს იმოქმედებს ყველა ფენაზე. ეს ნიშნავს იმას, რომ შეჩერდება უამრავი პროექტი, პროექტები, რომლებითაც სარგებლობენ არა მხოლოდ სტუდენტები, ახალგაზრდები, სამოქალაქო მკვლევარები, მეცნიერები და ასე შემდეგ, რომლებითაც მათ შორის სარგებლობს საჯარო სექტორი. იმიტომ რომ თუ ვინმესთან მიდის ეს საერთაშორისო დახმარება, როგორც ევროკავშირიდან, ასევე ამერიკისგან, ერთ-ერთი მთავარი მიღები არის თავდაცვა. ერთ-ერთი მთავარი მიღები არის ჯანდაცვის სექტორი. უმნიშვნელოვანესი დახმარებების მიღები, თავად პარლამენტი და ასე შემდეგ. თქვენ როგორ წარმოგიდგენთ სფეროში პროგრამები, რომელიც შეჩერდება, აი რუსეთის მაგალითი გვაქვს, როგორ შეჩერდა სრული იზოლაცია, ანუ ეს დასავლური სტანდარტის პასუხისგებლიანი ეთიკური ფინანსური რესურსი გაქრება, როგორც სამოქალაქო სექტორისთვის, ასევე ძალიან ძიმე დარტყმის ქვეშ იქნება ის დახმარების პროგრამები, რომლებიც საჯარო მოხელეებზე მიდის და სახელმწიფო უწყებებზე მიდის და ყველამ, ვინც ოდნავ მაინც იცის ეს სფერო, თუ რამე ფეთქავს ამ ქვეყანაში სწორად, ზუსტად ამ დახმარებების, მათ შორის ექსპერტული დახმარების შედეგად და არავის ეგონოს, რომ ტრულძალად რო გამოაცხადებენ ის იმ დონორ ორგანიზაციებს, ისინი სახელმწიფოს დასაფინანსებლად დარჩებიან ამ ქვეყანაში, ასე არ მოხდება. ჩვენ გვაქვს ამის მაგალითები სხვა ქვეყნებში. ანუ რა იქნება რეალურად ამ ქვეყნიდან გავა დასავლური მხარდაჭერა, არა მხოლოდ ფინანსური რესურსი და რისიმედად რჩებით ოფშორებიდან, აი ეს კან მეორე კანონი, რომელიც უმნიშვნელოვანესია. გაიხსნა ეს ქვეყანა, ანუ ღია კარი გახადეს ეს ქვეყანა ამ ოფშორების კანონით, ოფშორებში დაგროვილი კრიმინალური ფულისთვის, ეს კრიმინალური ფული რო საქართველოს საფინანსო სისტემაში შემოვა და ამ კრიმინალური ფულის დასაცავად რო კრიმინალური სქემები ჩაერთვება. ეს შემთხვევით არ ვახსენე რამდენჯერმე ბანკები, შემთხვევით არ ვახსენე ბანკები, რომელიც არის სოფლიო ქსელის ნაწილი, ამან რა შეიძლება მოუტანოს საბანკო სისტემას, როდესაც ივანიშვილი დაიწყებს ამ ფულის აქეთ გადმოტანას, ხო, ამ რესურსებს. არა, ხო, ივანიშვილი დანარჩენი რუსი ოლიგარქები, აქ საუბარი იყო, ხო? ანუ ჩვენ რაც დანამდვილებით ვიცით, ლელომ გამოითხოვა ინფორმაცია და შეგახსენებთ, როცა ჩვენ დავაინიცირა საქართველოს დაცვის აქტი, რომ სწორედ მსგავსი ეკონომიკური გავლენებისგან დაგვეცვა მათ შორის ჩვენი ქვეყანა და ამ ფარგლებში ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაცია და სახელმწიფომ ურცხვად საჯაროდ გვიპასუხა ოფიციალური პასუხით, რომ 22000 რუსული ბიზნესია საქართველოში რეგისტრირებული, რომელიც რა სფეროში საქმიანობს და რას აკეთებს, სახელმწიფოს წარმოდგენ არ აქვს. კი ბატონო. მე ვფიქრობ, რომ აი ამ არნახულმა კრიზისმა, რომელშიც შეიყვანა ოცნებამ ეს ქვეყანა, ამავე დროს გვაჩვენა რამდენად მედეგია საზოგადოება და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ მათ ვერ გათვალეს, იმიტომ რომ აქ მყოფი ადამიანები და 10000-ობით სხვა საქართველოს თავისუფალი მოქალაქე აჩვენებს, რომ ის არა მხოლოდ რუსულ კანონს, არამედ ყველაფერს რუსულს ემიჯნება და მყარად, მიუხედავად ბევრი ნაღმისა, რომელსაც ხელისუფლება ყოველდღიურად ამზადებს, მყარად დგას საქართველოს ევროპულ გზაზე. ეს არის უმნიშვნელოვანესი რესურსი, რომელიც ამ ქვეყანას აუცილებლად მიიყვანს გამარჯვებასთან და სულ ერთი წინადადებით ამ პროცესებმა გვაჩვენა ეს მომავალი ხელისუფლებისთვის და მომავალი მოქალაქეების აქტიურობისთვის, რომ ჩვენი ტიპის ქვეყნებში, არც ერთგან, მაგრამ ჩვენი ტიპის ქვეყნებში არც ერთ მოქალაქეს არ აქვს ფუფუნება თქვას, რომ მე პოლიტიკა არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრება უნდა დავიცვათ და ამიტომ უნდა გვაინტერესებდეს პოლიტიკა. დიდი მადლობა.